ამბავს რა ხდება ბევრნაირი ინტერპრეტაცია ეძლევა პოლიტიკური შემადგენლობის პოლიტიკური მნიშვნელობის თვალსაზრისით ამბობენ რომ დაუშვათ ერთი ვერსია არის ასეთი რომ პუტინი ბლევსშია წასული სინამდვილეში ის ომის რესურსი არ აქვს წარმოუდგენელია რომ ეს გააკეთოს რაც უფრო რომად შედის მით უფრო გაუჭირდება მე აქედან გამოსვლა ეხლა დასავლეთი პირიქით ამ ხაფანში ითრევს აი არაღებს უკრაინას აქეთ ხდება მოტივირებული უკრაინის არმია რომელსაც ზუსტად იციან ისთვის წირავენ თავს მეორე ხო ჩაოლებრივი ბანდა ხო ვინც უნდა დაიპყროს და გასაგები ერთი ესეთი ხედვა არის ამბობენ რომ იქით გერმანულ გაზეთებში გამოჟონილი მით რა ქვია გეგმით პუტინის მოქმედებების მთლად ისე გამოდის რომ სამხრეთ ჭრიან უკრაინას არ უტოვებს იქიდან ზღვაზე გასასვლა ჩრდილოეთიდან ბელორუსიდან და უნდა გავიდეს მე საზღვარი თლიან დნეპრზე და კიევი უნდა აიღო ნუ სიგიჟი არის ხო ეს მეორეს მხრივ რომში აფასოთ აი სამხედრო თვალსაზრისით ახლა იქ ადგილზე რა ძალები არის დაპირისპირებული ვის რა უპირატესობა აქვს შეიარაღებაში და რეალ ეს მოგცემს მე ჩემი აზრით პასუხს იმ კითხვაზე რა შეიძლება ხდებოდეს უკვე პოლიტიკური მნიშვნელობის თვალსაზრისითაც მათემატიკით რო შევაფასოთ და შეეზღუდებით ხო ნუ სამხედრო სფერო გარდა იმისა რომ ეს მათემატიკური სიზუსტით შეიძლება დაითვალოს ძალიან ბევრი ფაქტორები რომელიც მარტივად ვერ გამოითვლება თუნდაც ხო ხალხის ფსიქოლოგიური განწყობა მაგრამ ეს ვიცით რომ ეხლა უკრაინაში ძალიან მაღალ დონეზე არის ხედავთ აი ნაცნობებისგან მოგდის ამბები რომ აი მოსახლეობა არის მზად რომ მიიღოს მონაწილეობა თავდაცვითობაში ნებისმიერი ასეთი სახის გადაწყვეტილება ანუ საომარი მოქმედებების დაწყება ის ასე ვთქვათ ის ეყრდნობა ძალიან ბევრ ფაქტორს მათ შორის იმ წინასწარ წინსწრებად გადასადგმელ ნაბიჯებს ეყრდნობა საინფორმაციო და ფსიქოლოგიურ სფეროში რასაც რუსეთი ყოველთვის ახორციელებს საბჭოთა კავშირი ამას აკეთებდა ეგრეთ წოდებული საინფორმაციო და ფსიქოლოგიური ომი და რასაც ჩვენ ანუ ეხლა ვეძახით ჰიბრიდული ომი წარსულში ამას მარტივად დივერსია ერქვა ამიტომ აქ არაფერი სიახლე არ არის ანუ დიდი ალბათობით ეს არის კომპლექსი მთელი ღონისძიებების რაც განხორციელდება და მარტო სამხედრო პირდაპირ შეჭრით არ იქნება მას ასე ვთქვათ წინსწრები ფაზები იქნება მათ შორის დიდი ალბათობით განხორციელდება გარკვეული პოლიტიკური არეულობა კრიზისი შეიქმნება საკუთრივ კიევში ან მიმდებარე ტერიტორიებში კიდევ ხალხი და ბრიტანეთმა გამოაქვეყნა საგარეო ეს აუცილებლად იქნება აუცილებლად განხორციელდება არევს ვითარებას და თან ომიც იქნება ფართო მასშტაბიანი ომი ამას უნდა კიდევ ერთხელ პრეტექსტი აუცილებლად შეიქმნება ის სამხედრო კონტინგენტი რაც რუსეთს აქვს განლაგებული უკრაინის საზღვრებთან მათ შორის ის კონტინგენტი რომელიც ყირიმში აქვს განლაგებული და გადაისროლა ბელორუსის ტერიტორიაზე თითქოს სამხედრო წვრთნების ჩასატარებლად წმინდა ასეთი კალკულაციით რო გავაკეთოთ ის რა თქმა უნდა საკმარისი არ არის სრულიად უკრაინის ოკუპაციისთვის ეს ძალები საკმარისი არის გარკვეული ტერიტორიის დასაკავებლად ანუ იქ სამხედრო წარმატების მისაღწევად თუმცა ეს ძალები თვალ საკმარისი არ არის ერთია სამხედრო ოპერაციის განხორციელება ანუ ამ შემთხვევაში უკრაინის შერეული ძალების გარკვეული კონტინგენტების დამარცხება მაგრამ ტერიტორია სჭირდება შენარჩუნება ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ საბოლოო თითო სამხედრო ოპერაციას ომს აქვს თავისი პოლიტიკური მიზანი. ჩვენ უნდა გამოვძერწოთ ამ სამხედრო ოპერაციიდან და ამზადებიდან რა საბოლოო პოლიტიკურ მიზანს ემსახურება ეს სამხედრო ოპერაცია. ამიტომ თუ შევხედავთ მთლიანად ამ კონტინგენტის რაოდენობას და შესაძლებლობებს ტექნიკურად 70000. ხო, ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ უკრაინა დაიპყრო. მაგრამ არმია არის 200000 თავის. მეტი, 200-220000-მდე არის, თუმცა რა თქმა უნდა ყველა საბრძოლო ქვედა ნაკოფი არ არის, ისევე როგორც ის კონტინგენტი, რომელიც განლაგებული არის. მაგრამ თავდამსხმელს აქვს, რასაც ქვია, ანუ ფორტუნა, ოპერატიული უპირატესობა ყოველთვის აქვს თავდამსხმელს, რადგანაც ვინც დაცვაში იმყოფება, მან არასოდეს არ იცის, სად განხორციელდება პირველი დარტყმა და ამ შემთხვევაში დიდი ალბათობით ეს ჩემი მოსაზრებაა მთელი ძალისხმევა რუსეთის იქნება რომ ბირთვი უკრაინის შეერეგებული ძალების ანუ ის ფიზიკურად გაანადგუროს რაც პრინციპში ჩვენ არ დაგვემართა მაგრამ ნუ უკრაინესთან მიმართებაში შეერეგებული ძალების ქვედანაყოფების განადგურება ფიზიკური დამარცხება ავტომატურად ქმნის პოლიტიკურ პრობლემას ხო ანუ ქვეყანა არის დაუცველი და მას შეიძლება მოყვეს უკვე პოლიტიკური კრიზისი უკრაინაში და შემდგომში ეს რა შეიძლება გადაიზარდოს ანუ რეჟიმის ცვლილება და უფრო პროგრესული ხელისუფლების მოსვლა თუ ეს დასრულდება მხოლოდ გარკვეული ტერიტორიის კონტროლით იქნება ეს ახლა სახმელეთო ხიდი ყირიმამდე თუ ბატონაშა აი ესამდე ეს არ ვიცით ეს იქით მომახსოვს თუ შეიძლება და დაახლოებით რა ტერიტორიის აი თქვენ თქვით რომ აი ამ რესურსით 170000 ჯარისკაცით
დავუშვათ ლუგანსკი და დონეცკის დაკავება და მათი დამოუკიდებლობის აღიარება, ეს არის ეს გამოთქმა არსებობს, რომ ომის პირველივე დღიდან გეგმები იცვლება. ანუ პირველივე შეხებიდან, საცეცხლე კონტაქტიდან გამოჩნდება რა, ანუ დღეების განმავლობაში ომი რადგანაც განვითარებადი პროცესი არის, ყველაფერი გამოაჩენს, რამდენად გაუძლებენ უკრაინელები და არ ჩამოიშლება ეს სამხედრო სტრუქტურა, თუ რაც უფრო მალე ჩამოიშლება ეს სტრუქტურა, მით უფრო მეტი ამბიციები მიეცემა რუსეთს და იქ უკვე მე ტერიტორიებზე შეიძლება ვილაპარაკოთ. ერთი არის, რომ იმ რაოდენობით რაც ახლა არის, ჩვენ სასახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანად უკრაინას, რა თქმა უნდა, ისპერდაი.